გამარჯობა, მე ვარ ირაკლი ალასანია, თავისუფალი დემოკრატების ლიდერი და მადლობას გიხდით, რომ გამოძებნეთ დრო და მისმენთ. დღეიდან ყოველ კვირას ჩვენ გვექნება შესაძლებლობა გავმართოთ დისკუსიები, ვილაპარაკოთ ქვეყნისთვის სხვადასხვა საჭიროებო საკითხებზე. ოღონდ ეს მოხდება ხელისუფლებისგან კონტროლირებადი მედიის გარეშე. ბოლო კვირების განმავლობაში ხელისუფლების კონტროლირებადი მედიიდან ნაციონალური მედიის საშუალებებით უსაფუძვლო თავდასხმები ხორციელდება ჩემს პარტნიორებზე, ბიძინა ივანიშვილზე, დავით უსუფაშვილზე და ჩემზე, ჩვენს პოზიციებთან დაკავშირებით ნატოში გაწევრიანებასთან, ევროკავშირში გაწევრიანებასთან და რუსეთთან ურთიერთობებზე. მე მინდა ძალიან ნათლად კიდევ ერთხელ განმარტო, რომ ურყევი პოზიციაა თავისუფალი დემოკრატების და ჩემი პარტნიორების, რომ საქართველოს მომავალი არის ევროპულ ოჯახში. ჩვენ საქართველოს მომავალს ვხედავთ ნატოში, ევროკავშირში. და ეს პოზიცია გადახედვას არ ექვემდებარება. გარდა ამისა, მინდა აქვე აღვნიშნო, რომ რუსეთთან დამოკიდებულებაში ჩვენ ვხედავთ პრაგმატიზმს ქართული ინტერესებიდან გამომდინარე. ჩვენ მართლაც ვფიქრობთ, რომ მომავალში თუ კი გვინდა, რომ ევროპული ოჯახის წევრი გავხდეთ, თუ კი გვინდა, რომ ნატოს და ევროკავშირის წევრი გავხდეთ, პირველ რიგში აუცილებელია საკუთარი საქართველოს დემოკრატიული ინსტიტუტების გამყარება. საქართველოში თავისუფალი არჩევნების ჩატარება. ამის პოტენციალი საქართველოს და ქართულ საზოგადოებას ნამდვილად აქვს და მე მჯერა, რომ შემდეგი არჩევნები იქნება კონკურენტული, სადაც ქართული საზოგადოება შიშის გარეშე თავისუფლად აირჩევს იმ პოლიტიკურ ძალებს, რომლებშიც ხედავს განვითარების პერსპექტივას. მე მინდა ასევე შევეხო იმ მოვლენებს, რისი მოწმენიც გავხდით რუსეთის ფედერაციაში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ რუსეთის საზოგადოებამ, უბრალო ხალხმა გადაწყვიტა, გამოვიდა ქუჩაში და პროტესტი დააფიქსირა იმ სისტემის მიმართ, რომელიც მათ რუსეთში არ აძლევს თავისუფალი არჩევანის საშუალებას. ჩვენ თვითონ ძალიან მალე დავდგებით ასევე სერიოზული არჩევანის წინაშე, შემდეგ საპარლამენტო და საპრეზიდენტო არჩევნებში. მე დარწმუნებული ვარ, რომ თავისუფალი დემოკრატები, ბიძინა ივანიშვილი, დავით უსუფაშვილი და სხვა პოლიტიკური პარტნიორები, როდესაც გამოცხადდება ჩვენი პოლიტიკური ალიანსი, რეალურად შეძლებს თითოეული თქვენთაგანი დაარწმუნოს იმაში, რომ ჩვენი ამოცანა არის პირველ რიგში კონკურენტული არჩევნების ჩატარება, რომელიც იქნება რეალურად თავისუფალი და მეორე, რომ შემდეგი პარლამენტი იქნება მრავალპარტიული. აღარ იქნება საქართველოში ერთ პარტიაზე და ერთ პიროვნებაზე საქართველოს ბედის გადაწყვეტილება მინდობილი. რაც შეეხება რუსეთს და პრაგმატულ ურთიერთობებს მასთან, ჩემი დაინტერესება არის, რომ რუსეთში ჩვენი ბიზნესმენები, ქართული ბიზნესის წარმომადგენლები ისევე გზნობდნენ თავს, როგორც რუსეთის ბიზნესის წარმომადგენლები საქართველოში. მათ აქვს ძალიან დიდი შესაძლებლობები აკეთონ ბიზნესი. მე ვარ დაინტერესებული, რომ ქართულმა ბიზნესმაც შეძლოს ფეხი მოიკიდოს რუსეთში. ჩვენთვის, ჩვენი სოფლის მეურნეობისთვის, ჩვენი ეკონომიკისთვის ეს რა თქმა უნდა არის ძალიან მნიშვნელოვანი და სწორედ ამიტომაც დაუჭირა საქართველოს მხარი მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში რუსეთის გაწევრიანებას. მაგრამ ასევე განსაკუთრებულად ხაზს გაუსვა, ყველაფერი დამოკიდებული არის ქართულ საზოგადოებაზე. ძალიან დიდი არის დამოკიდებული ასევე ჩვენს მომავალ საპარლამენტო და საპრეზიდენტო არჩევნებზე. მნიშვნელოვანია ყველას გაგვაჩნდეს ერთდღიანი სამოქალაქო გაბედულება. მოვიდეთ არჩევნების დღეს და გულის კარნახით მივცეთ ხმა იმ პოლიტიკურ ძალას, რომელსაც ჩვენ მხარს უჭერთ. მე დარწმუნებული ვარ, რომ საქართველოს აქვს ძალიან დიდი პოზიტიური მომავალი. რას გააკეთებს ნაციონალური მოძრაობა? მე ხარ არის საკითხავი. დღეს საკითხავია, რას გააკეთებს თითოეული საქართველოს მოქალაქე. და თუ კი ესეთი გამბედაობა ყველას გვეყო, მე დარწმუნებული ვარ, ცვლილება არის გარდაუვალი და დარწმუნებული ვარ, რომ საქართველოს მართლაც გახდება მსოფლიო თანამეგობრობის, მოწინავე მსოფლიო თანამეგობრობის ნაწილი. ჩვენს ქვეყანაში ცვლილებები მოხდება. ეს იქნება პოზიტიური ცვლილებები. მიუხედავად იმისა, რა სიყალბესაც არ უნდა ავრცელებდეს კონტროლირებადი ნაციონალური მედია, სიმართლე ყოველთვის იმარჯვებს. დიდი მადლობა მომავალ შეხვედრამდე.